განადგურებით და შევწამლით ტერიტორიას. ცნობილი იყო ლაპარაკირო, ნერეკავდა, და სალაპარაკო ეს ქუჩა არ შეიძლება ექვსი მაგალითი, ექვსი ადამიანის პოვნა. მე იყო სარგებელი თავისი მიწიდან, თავი ფონისთვის შემეძლე გამოასწორო რომ ჩვენ სასურველია, ნუ სამი ერთეული მაიცია ისე ამ მონაცემებს ვიღებთ მონიტორინგისათვის, სტატისტიკისათვის მუნიციპალიტეტ. აი ესე ვთქვათ მომენტები, როდესაც მანქანა შეასრულე დავაკეთეთ. მე მინდა დიდი მაგეს პრობლემები ყოველთვის ხდება წინ. აზიურ ფარასანასთან სალიკვიდაციო სამუშაოები აქტიურ ფაზაშია შესული. ჩვენ დღეს ჰქონდა სამუშაოს შეხვედრა სოფლის უნებულებთან. მთლიანად თელი რეგიონის სოფლის უნებულები იყვნენ წარმოდგენილი დღეს ამ შეხვედრაზე, იყვნენ სუსათის უნებლობის სააგენტოს თანამშრომლები და რა თქმა უნდა შტაბი, რომელიც არის ამ საკოორდინაციო შტაბი, რომელიც არის ჩართული ფარასანასთან ბრძოლაში. მუშაობა მიდის დიდი მასშტაბით, 70% პირველი შეწამლა უკვე დასრულებულია, დაახლოებით თუ ამით მომოქცა საშუალება, ერთ კვირაში მაქსიმუმ ამ დღეში თლიანად პირველი ეტაპი თელს რეგიონში იქნება დასრულებული. დღეს შედგა შეხვედრა სამეგრელო ზემოსვანეთის მუნიციპალიტეტის წარმომადგენლებთან და მერების წარმომადგენლებთან სოფლებში. ჰქონდა ძალიან საინტერესო და კითხვა-პასუხის რეჟიმში შეხვედრები. ჩვენ განვიხილეთ მომავალი გეგმები, თუ რომ სოფლებში მოხდება წამოვა, რა შედეგი აქვს, რაც საბედნიეროდ შედეგი შეწავას ჰქონდა ძალიან კარგი. ჩვენ ინტენსიურად ვაგრძელებთ სოფლების წამლებას. მივიღეთ როგორც ჩენიშნები, ახსენე კითხვა-პასუხის რეჟიმში გავეთვალისწინეთ ყველა ის მოთხოვნა, რაც ჰქონდა მერის წარმომადგენლებს და შემდგომისათვის ჩვენ გავაგრძელებთ აქტიურ მუშაობას და უზრუნველყოფთ ყველა სოფლის შეწავას და თერმული დანამუშავებას.